ბლიკ, აბა მოიხედე. ხო მაგარია. ესეთი უნდა ესე რო ვიყიდო. გიჭირავს ადამიანს. მაგარია, ესეთი უნდა ვიყიდო. აბა ეგ ვისია? ივოს. მე ჩემ არა, კარგ ხასიათზე ხარ, შეაფასებ. მერე რო იჩხუბებთ რაღაც. აა, რა? ესეთი უნდა ვიყიდო. რა უნდა იყიდო? კამერა. ეგ შენი არ არის? არა. ნახე, ეგ შენი არ არის? ხო, აი, კარგად სწავლობთ. ეს მინდა ექიმი? წითლებს უნდა რომ წააგებინო. მე ვიტყვი აქ რომ მოდივარ, ისეთ შესანიშნავ ხასიათზე ვარ და ისეთი კაი გარემოება. ექიმს რო ვიყვი ხო ის რო გამორიცხო. ივა შენ? რა თქმა უნდა. რა გინდა? რომ მომივიდეს? ხო. ექიმი. ჩემ როგორ დავავასე ყველას ექიმი? ერთ-ერთი სწორი გადაწყვეტილებაა, რომ აი ეგ მოვედი და მადლობა. თოკო რა გინდა? ბატონო მრობელო, მადლობა ამისთვის. და ყველაფრისთვის. ბიჭო, თქვენ ხო ხართ სამი შენი. ერთმანეთის ანუ იაკუზა გიზით აქ. და მე რატო გამყავართ? ფოლიაც დრო ამოიწურა ხუთი. კი, ვის გავიქცე? შენ ვის გაზღვევ? შენ გაჩა, შენ ვის გაზღვევ? 10. შენ ვინ გადა? წარმატებები, იმედია რომ კარგ ვიდეოებს მაინც გადაიღებ. ძალიან უაზუმებ მაგას. შენ რა იცი რომ ძალიან ვაზუმებ? დავინახე აქედან. უი. ჩემ ხელაზე გააღო პირი. კარგია, ეხლა დაკეტა. დაკეტა. აი ეს არის მონსტრი. ანუ ამით ვიღებ ამას და არა ეს უფრო გიჟია. თამაშობთ სერიოზულად, ხელები მხრებზე და თავი დაბლა რა. ყოველ ღამე. დაფიცება დაგიმეტა არ შეიძლება. ზუსტად ამ კამერაზე ვიძახდი და ძალიან კაი გამოვა. სამომავლო მშვიდობაში და დაჟე ესეც თუ იყიდი მე ელემენტებს გაჩუქებ. აუ მაგრად მევასება. ჩემი პირველი ვლოგი გადავიღე. მაგარი მუღამი მაქვს ესე ჭერით და ესე რომ ვიღებ. რა მეთქვი? 2002-ში გადავიღე ჩემი პირველი ვლოგი ზოოპარკში. 2002-ში? ხო. YouTube-ის ისა ხარ? და ხო არა. აა ხო, ეგ მაგარაც ხო. პირველი ვიდეო YouTube-ზე. DV, on SD-ზე არა, DV კამზე ვარ გადაღებული კასეტებზე. მოკლედ, მაფიის ბოლო ეპიზოდის ფინალი, All Star-ის მეორე სეზონის ფინალის გადაღებაა და აქ არტურაა, აქ სმენდერა, იქით ბასტო ფანტასტო. არა, მუსიკას უსმენ თუ მიხვდები? აი აქ რაც არის ჩართული მაგას. არა. მაგასაც ხო უსმენ რა არა? მაგარი ხარ ძალიან მართლა. აი რას უსმენ? Sex bombs უსმენდი. ეგ კიდე არსებობს. ძალიან ბასტო ფორი. მაგარი ტრეკი არის, მაგარი. ტან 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 კიდე გამჯერა? აა ჯერა, ჯერა. ავაგრძელოთ. ნახე ლიმნიანი ყავა მარიამ? აბა ლიმნიანი ყავა რატო გახდომას აპირებ? ლიმნიანი ყავა ახდუნებს? ჯითუ? გაიგე? ჯითუს მავს? არა, არა. ჯითუს. ჯითუმ დალიოს მეთქი, ჰა. ჯითუმ და რამდენიმემ კიდე. ყავა არ გინდა? ო, შენ არა. ლიმნიანი ყავა ახდუნებს. თეო. აბა, ერთ. გინდა ფოტო გადავიღო? არა, უშნოდ ვარ. არა, არა, მოიხედე. არ მინდა. ეს არ უნდა იყოს. მოდი, არ იღებს. შენ ხარ დღეს ვლოგის გადამღები არ უნდა შვება, ანუ აქ ვლოგს ვიღებ. 1 2 3 4 მეხუთე. ჩააგდო. ორი ჩააგდო. ორი არ ჩაგიდია, ერთი ჩააგდე. მეორე სადაა? ერთი ჩააგდე. დედას ფიცავ, ორი ჩააგდო. დედა დაიფიცავსო. ორი ჩააგდო. მეორე სად არის? აა მეორე შუაში ჩავარდა? ჩააგდო. მეთქი. ვაიმე ეს ოთხ კაში იღებ? შუაში ჩავარდა. დედას ფიცავ. დედას ფიცავ, ორი ჩავარდა, მართლა ჩავარდა. რომელი წლისა? შუაში ჩავარდა. 2000-იანები ალბათ. 2004 5. მანდ არ ჩამიგდი, ხო, ორი ჩავარდა. მატყუებ თავი შორს. ბიჭო, რატომ არ ვიტყვი? ორი ჩავარდა, მართლა ორი ჩავარდა. დედას ვფიცავ, ორი ჩავარდა. პროსტა იქ არ ჩამიგდი. მაგარი ნახვადი მქონდა. ხო მაგარია. ეს რა არის? შეგეძლია ქოროს, კი არა და ლუკას, ვიცი იღებს გიორგის და კოპალას დავუძახ, ხო? კი. მიდი. კოპალ! ლენკასთან მიდი. ხო მაგარია. მეც ეგეთი მინდა ზუსტად. ხო და აი იმენა მაგრად იმენა პროცესი მისწორდება ესე ხელის ჭერის გადაღების. ხო, იმენა. ლუკა ლენკასთან მიდი თუ შეიძლება. ლენკასთან მიდი. შენც ეგ იფიქრე ეგრევე? მე მგონი ხელები. თქვენ რომ ლენკასთან რომ მიხვიდეთ? ეს მეთამაშებით მაგებული? არა. აუ გა აი ამას როლის გარეშე არ უთამაშია, ხო? არ მახსოვს. არ ვიცი. ექიმი იყო, შავი იყო, შოგუნი იყო. ორჯერ. ორჯერ იყო შოგუნი, რაშიც ეხა იაკუზა ან შოგუნი? ის ეხა მეხუთეში რა იყო მგონი. ასლან. What? ლომი ხარ? ნარნიაში ლომს ქვია ასლანი. აბაშიძე ვარ, აბაშიძე. შენ ხარ შენ? რაზე ვფიქრობ ეხლა იცი? ან ნახე ან კედელი არ არის მარტო კედელი საწყობი და ან კედელი. და გაბზარვის ხმა იყო. ექვსი ხელიდან ოთხჯერ შავი ამომივიღეთ. Skill issue. შოგუნი კაია. აი რა ერთი ეს რო გააუქნათ რა იცი რაზე შეიძლება მოვკვდე იცი შენ ჩემა? ანუ ყველაზე მეტი თამაში მაქვს მოგებული და შეიძლება მაინც ვერ მოიგო. რანაირად? რანაირად და ეგ ვინ უნდა გაჯობოს? ეხა პატიოსანი თუ ეხა ლაშა შენ ჩემმა კოპალა. კოპალაზე მეტი აქვს ლაშას? კი, ლაშა მეორეზეა. ვა. საღო? რა განსხვავება, რამდენი არის განსხვავება თამაში? 16 ქულა არის, მაგრამ შემდეგ თამაში მე ალბათ ნოლი ქულა მიცემ. ეხლა ჰიტამ რო დახილოს, ანანო რა მაგარი იქნება. მე უნდა სხვა და იდეალური. ღმერთო! სამი და გააგამონ და ერთმანეთში ასროლინონ, ერთ-ერთი შანსი ეგ აქვთ. არავინ არ უნდა არა გაუშვან. მაგას არავინ არ იზავს. რატო? კაბა შეუძლია მაგის მოყოლვა. ერთად-ერთი შანსი აქვს მოგების. ან გაყოფა, გაყოფა თუ ვერ ყობს. შანსი არ არის. 1 2 იყო ნახსენები. გამომწერებს მიესწრო. კი, 1 2 იყო. და პირველ ნომერსაც 5 რო ეკითხა. მე მგონია რომ აი 10 11 12 სადაც არეული უნდა თამაშის თვითონ ხო, უყურე ახლა რა. ფოლი ნომერ 7-ს. სამი არ უყანე ნულოვანში, იმიტომ რომ პირველ ორი ჩატეხა და 3-0 ითამაშა. მე ეს პირველ ორ შევუტიე და ოთხი ნეიტრალური ავიტე და სამი იყო ჩემი კუნდი, ამიტომ თქვენც არ მაგვიყვანთ.